დღეს ვარ სტუმრად თაკო ნაცვლიშვილთან, რომელიც მოგუყვება თავის ყოველდღიურობაზე, ცხოვრებაზე თბილისში, ახალ ბრენდზე და თავის სამომავლო გეგმებზე. თაკო, მომიყევი შენს პირველ ნაბიჯებზე, როგორც ვიცი, ეს ყველაფერი აქ დაიწყო. სადღაც 9 წლის წინ, როდესაც ვიყავი 15 წლის, მოვედი სააგენტო, ანუ სულ დავდიოდი ხოლმე ეს სააგენტოში, მაგრამ არასდროს არ შემიხედავ სამ საქმისთვის რაღაც სერიოზულად და უბრალოდ ვესწრებოდი კასტინგს და ჩამოსულები იყვნენ სკაუტები ამერიკიდან და მე ვიჭექი არც ვიღებდი მონაწილეობას ამ კასტინგზე და რომ მოჩა ეს კასტინგი, ეს გოგო არ ვინახავსო ვინ არის და მოდიო აქო და გადამიღეს ფოტოები რაღაც და ანუ მაქედან დაიწყო ჩემი ისტორია, იმიტომ რომ როდესაც დავინახე სხვა ადამიანების ინტერესი ჩემ მიმართ, უფრო სერიოზულად შევხედე ამ სფეროს და თქვი რომ რატომაც არა მოდიც თითქო და სწორედ აქედან დაიწყო ჩემი პირველი ნაბიჯები ზუსტად ამ ოფისში. გატაცებული ვიყავი ყოველთვის ქალის თეთრეულით, აი მარცხი უცხოდ შევდავდიოდი მაღაზიებში, დღე არ ჩაევიდა ისე რომ არ შემეარა, არ დამეთვალიერებინა და ასე შემდეგ. ასევე ყოველდღიურად მქონდა კასტინგები და გადაღებები, ანუ ძირითადად ბოლო წლების განმავლობაში საზოგადოებრივად ციცის და ხედავს რომ ვიყავი რეკლამებში საცვლების. Და მომიწია ძალიან ბევრ ბრენდთან მუშაობა. ვაკვირდებოდი შიდა პროცესებსაც, თვითონ პროდუქტს, როგორ მერგებოდა, რა არ მომწონდა, რა შევცვლიდი, ბევრჯერ ფიქრია ამაზე და საქართველოში როდესაც ჩამოვდიოდი ხოლმე და მინდებოდა ქალის თეთრეულის შეძენა, რეალურად საქართველოში არ გვაქვს მაგის ფართო არჩევანი. და შესაბამისად მე დავფიქრდი და ანუ რეალურად ბაზარზე ქართული საცვლების ბრენდიც ესე ანუ არ მახსენდებოდა და გადავწყვიტე რომ რადგან ამხელა გატაცება მქონდა ზუსტად ამ პროდუქტის მიმართ, გამეკეთებინა ჩემი. და განსაკუთრებულ სისხლდის რომ არის სრულიად ეკომეგობრული, ანუ ჩვენ გვაქვს ეკომეგობრული წარმოება თავიდან ბოლომდე დაწყებული პროდუქტებით, ასევე შეფუთვებით. მე მინდოდა რომ როგორც ისი მდგრადობის განვითარების ამბასადორი ვარ და უნივერსიტეტშიც ამ თემაზე ვსწავლობდი და ძალიან გატაცებული ვიყავი ამ თემით და ჩემგან ანუ არასწორი ნაბიჯი იქნებოდა რომ შემეკნე ისეთი ბრენდი რომელიც ამის გარშემო არ იტრიალებდა და სწორედ აქედან გაჩნდა ის იდეაც რომ ნაჭრები ყოფილიყო recycled ანუ გადამუშავებული ან ნარჩენი ნაჭრები მოდის სხვადასხვა სახლებიდან. და ძალიან საინტერესოა, რომ მაინც მოახერხე და შექმენი ისეთ თეთრეულის ბრენდი, რომელიც არის ეკომეგობრული, ეს ძალიან დიდი იშვიათობა და ფუფუნება ზოგადად სოფლიოში. და აი თუ იყო რთული მაგალითად ამ ნაჭრების მოპოვება, ძიების პროცესი როგორია? იცი არის, ძიების პროცესში თავიდან ვიფიქე, რომ ძალიან გამიჭირდებოდა, მაგრამ რომ დავიწყე ამ ყველაფერზე ანუ შეხვედრები რაღაცა ამ დავფრენავდი აქეც იქით, ყველა კომპანიას შევხვდი, მივხვდი რომ ძალიან ბევრი უკვე ესეთი პლატფორმა არსებობს და ამიტომ გამიმარტივდა რომ მეპოვნა ის სწორი მომწოდებლები, რომლებიც მეხმარებიან რომ შევქნა ის პროდუქტი, რაც თავიდანვე ჩაფიქრებული მქონდა. კი და აი მოდის ინდუსტრიაც ხდება უნელ-ნელა უფრო და უფრო მდგრადი და ესეც ხალხს უწყობს. ეს ნონ-სორსიც რაც არის, ერთი წელიც არ არის ბაზარზე რაც არსებობს და რომ მოვიძია თითქმის ყველა ეს კომპანიები ახალბედა კომპანიები არიან და პირიქით, ანუ კარგი არის რომ უფრო სტარტაპებს მხარს უჭერენ და ორივე ერთად მომავალს მოდის. თაკო, მოგვიყევი, როგორ შექმნი შენი ბრენდის ვიზუალური ენა? სანამ ბრენდის ვიზუალზე ვიმუშავებდი, პირველ რიგში უნდა ჩამომეყალიბებინა ბრენდის იდენტობა და პირველი მთავარი მიზანი რაც იყო, მინდოდა რომ შემეკნა მდგრადი ეკომეგობრული ბრენდი. და ასევე მრავალფეროვანი იმ კუთხით რომ მოერგებოდა ყველანაირი ზომის ფორმის ქალბატონს, რაც ბაზარზე იშვიათი არის საქართველოში თუნდაც ქალის თეთრეულის კუთხით. და ამ პროცესში შევხვდი ანანოს და მივხვდი რომ ძალიან დაემთხვაოდა ჩვენი ხედვები და ასეც მოხდა.
თაკოსთან მუშაობა იყო ძალიან დიდი სიამოვნება ჩვენთვის, პირველ რიგში, იმიტომ რომ როცა მოვიდა, ჩვენთან მოვიდა მზა პროექტით და ფაქტიურად მზა კონტექსტით ბრენდის უკან და გვიკარნახა შინაარსმა, მასალებით, ესთეტიკაც, ფერებით. როგორ დაახასიათებდი შენ სტილს? ჩემ სტილს ეს ერთი სიტყვით ვერ დაახასიათებ, იმიტომ რომ სულ იცვლება, დამოკიდებულია ჩემს ხასიათზე, ასევე ტრენდებზე, იმიტომ რომ სულ ვცდილობ, რომ გავითვალისწინო ტრენდებიც, მაგრამ უფრო ჩემ ხასიათზე. და ნუ ძირითადად უფრო აი კლასიკურ სტილს ვანიჭებ უპირატესობას. ასევე ძალიან მომწონს ვინტაჟური სტილი და სულ ვცდილობ ხოლმე, რომ mix and match-ი გავაკეთო, თუნდაც აი კლასიკურის და სპორტულის და საგარეთ mix and match-ის პროცესი ძალიან სიამოვნებს და ყოველთვის კარგ შედეგამდე მივყავარ. ვინტაჟურ სტილს იმიტომ ანიჭებ უპირატესობას თითქმის ყოველთვის, რომ ვიცი, რომ უფრო ეკომეგობრული არის და ვაძლევ, ასე ვთქვათ, ძველ ნივთს, ახალ სიცოცხლეს და ძალიან სიამოვნებს ეს პროცესიც. კი, და აი რა ელემენტებს აქცევ ყურადღებას ნივთში, მაგალითად სანამ იყიდი? ნიუჩი ესე ხო, ну, თავარი არის ხარისხი, იმიტომ რომ უნდა იყოს მდგრადი პროდუქტი, რომ დიცხანს გამიძლოს და ყოველთვის მირჩევნია, რომ უფრო ძვირი გადავიხადო და ის ერთი პროდუქტი დიცხას მქონდეს, ვიდრე უფრო დაბალი ფასი და სტრაფი, ხო, სტრაფი მოდის გამო ყოველთვის ვცდილობ, რომ ანუ სტრაფი მოდის ნივთები არ ვიყიდო. რა თქმა უნდა, 1-2 ნივთი ყოველთვის მაქვს ხოლმე გარდერობში, სტრაფი მოდის. და ასევე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ქსოვილებს. მეც უნივერსიტეტში სწავლის დროს ძალიან ბევრი ქსოვილი შევისწავლე და უკვე ერთი ხელის მოკიდებით ხვდები, ნატურალური არის თუ ანუ ხელოვნური, ხო, სინთეტიკური. თაკო, მოგვიყევი შენი პროექტის შესახებ, რომელიც ეხებოდა სოციოკულტურულ თემებს და გააკეთეთ თბილისში ჩამოსვლის დროს. გააკეთეთ, იმიტომ რომ შენ ძალიან დამეხმარე მაგ პროექტში. უნივერსიტეტში ვსწავლობდი, მქონდა ესეთი კურსი, ფოტოგრაფია და სტაილინგი. და თემაზე სრულიად თავისუფლები ვიყავით, რაც გვინდა ის დააგვერჩია და გადავწყვიტე, რომ თან მიწევდა ისე რომ საქართველოში ვიქნებოდი. და მინდოდა რომ გამეკეთებინა აქტივიზმზე და აქცენტი გამეკეთებინა პოსტსაბჭოთა ახალგაზრდებზე, მათ შეხედულებებზე, პრინციპებზე და შესაბამისად ჩაცმულობაც მოვარკე ამ ცოტა პოსტსაბჭოთა ქვეყნის რაღაც სტილს. და ჩემი ორი ინტერესი, რომელიც იყო მოდა და აქტივიზმი, გავაერთიანა ერთ პროექტში. სიამოვნებით მივიღე მონაწილეობა, ისეთ საინტერესო პროექტზე იყო და მაინტერესებს აი როცა უცხოეთში ხარ, რა გენატრება ხოლმე ყველაზე მეტად თბილისში? ყველაზე მეტად ადამიანები მენატრებიან, ესენი არიან ჩემი უახლოესი მეგობრები, საყვარელი ადამიანი, ჩემი ოჯახი და ჩამოვდივარ ხოლმე, ვივსები მათთან ერთად ყოფნით, იმიტომ რომ ძალიან სულ მიწევს მოგზაურობა და ხშირ დროს მათთან ერთად ვერ ვატარებ და პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე არის შეკრება ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს დღე გაგვატარებინა შენთან ერთად, ასე საინტერესო და გაგვიზიარა შენი გამოსვლა. ძალიან სიამოვნო იყო თქვენთან ერთად დღის გატარება და ძალიან დიდი მადლობა.